ფეხბურთელებისგან შეადგინეთ იდეალური კურიერი. სისწრაფე. მესი, კვარაცხელია. უნდა შეთანხმდეთ? აი მესი იყო. თქვენ თვითონ ხართ მესისავით სწრაფები? ჩვენ აი ხა სად მესი და სად ჩვენ ტაქსისტები გვიშლიან ხელს რა. მეტოქე გუნდის წევრები არიან ხო? აუ სერიოზული ჩვენ. კონტროლი. რონალდინიო. მაგაზე ახლა უდავოა ანუ შემედავები რა. ანუ კურიერს ოქროს ბურთიც ექნება უეჭველი, იმიტომ რომ რონალდინიოს. კი. დაცვა. პუიოლი, პუიოლი. ეთანხმებით იყოს პუიოლი. და ერთი თავდასხმაში ვარ ხოლმე და დაცვაში ვერ ვერკვევი რა. კი. მოქნილობა. კვარაცხელიას. ნეიმარი. თქვენ ვისავით მოქნილი ხართ უფრო? ნეიმარი თუ კვარაცხელია, ერთზე უნდა შეთანხმდეთ. ჯობნის ნეიმარი. კაი ჯანდაბა. კაი, მოქნილობა ნეიმარი არის. სტაბილურობა. ბუფონი რა. მეკარე ბუფონი. მეკარე უფრო სტაბილურია ხო? კი, სტაბილურია, ხო რა. იდეალური კურიერი შევადგინეთ, მე მგონი იდეალური ფეხბურთელებისგან და რომელ დელივერი კომპანიაში იმუშავებდა ეს კურიერი? ბოლთუდში რა თქმა უნდა. სტაბილური, კომფორტული, შენ თავზე მორგებული რა. კი.